მაგრამ მაინც მაგრამ იდიოტა კათოლიკასი ეკლესიაში სხვას ყავდა იჯვარს იცოდა მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში ჩემი სამართლის სიკვდილი მე გავიგე სადაც ამოგზავნეთ რომ მე ეკლესია ინდანი მოვიდე და მე ვიქრიდა სულ რატომ მოდიოდნენ ბებიები და რატომ დებდნენ მაგული ჭირებში ხუთათულს და თან რატომ დებდნენ ის იმაღლეზე რომ მე ბავშვი ვერ მივწვალიყავ და ის რომ გეუბნებოდი ვიდი რა ეგ მეტი კაპიტი გამომდიხე და შენ გიჟი ხო არა შეგოდა კემაში ხმასწორე მიგვიდა რატო იყო ეს ყველაფერი მაგრამ რომ გავისარდე მიგვიდა მართლა რატო იყო ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ ეს ყველაფერი არ შეიძლებოდა და უბრალოდ ის კი არა რომ გაჩნდა ტაქსიმენი და ეს უარესი იყო საერთოდ არაფერი აბსოლუტურად ჩვენ ეს არ დავისახურებია იმიტომ რომ საქართველოში ეს უმეტობა ქართველი კაცის ხელით შემოვიდა ქართული ენით შემოვიდა ქართულად იქნა ნახადაგები უმეტობა საქართველოში მაგრამ დამხარა მერცმაისის მაგრამ დამხარა ყველა წმინდა ღვთისმშობლის მაგალითად ამ წინხდომობამ დაიფარა ჩვენი ქვეყანა და მე მინდა უბრალოდ ვთქვა რომ არსებობს ალბათ პერიოდები როდესაც ადამიანს ბევრი ემპათია არსებობს პერიოდი როდესაც ადამიანს შეიძლება იყოს ადეკვატური ბევრი ემპათია იმ შემთხვევაში როდესაც ადამიანს უნდა იცოდეს მაგრამ არ არის ამისი საშუალება არ ეძლევა მას არ ეძლევა ერთი იქიდან გამომდინარე რომ არ არსებობს კომუნიკაციის საშუალება მეორე იქიდან გამომდინარე რომ ის არაძლევს მას საშუალებას იმისას რომ უბრალოდ წინთან ურთიერთობა რაიმე ინფორმაციას გამომდინება არ ეძლევა იქიდან გამომდინარე რომ არის სერადი არ ეძლევა იქიდან გამომდინარე რომ სოციალური უსამართლობა აძლევს ადამიანს ხანდახან იმის უფლებას რომ თავი იმდენად მაღლა ჩათვალოს და მე შემიძლია ამის გაკეთება და თავის ხელება მავიღო უბრალოდ დამიფაროს მერმა რომ მე ცოტა უკმამაღლებულ ადგილას გავარ თქვენ ხართ ჩემი მსახურები და არა მე ვარ თქვენი მსახურები მე შემიძლია ეს აღკვეცი ეს მდგომარეობა განაპირობებდა იმას რომ ინდოდა სოდნა და ვერ სწავლობდა ეს ჩვენი პატიება გაცილებით ნახეთ იმიტომ რომ საგიდოდეს სოდნა რომ საგიდოდეს ისწავლო ჩვენი ეპოქა ისეთია რომ ჩვენს ყურამდე და ჩვენს მომებამდე მაინც მოდის სიმართლე და მაინც მოდის სიმართლე არაერთი სახით არაერთი ფორმით არამედ მრავალნაირად რომ ერთი შეხედულება მაინც შეიძლება იქნას გაზიარებული და მიღებული თუ რა თქმა უნდა ჩვენი გულის ნაირია სიკეთისთვის და ია სიმართლისთვის მოემზადოს უნდა ადამიანი იმისათვის რომ მიიღოს სწავლება მოემზადოს უნდა ადამიანი იმისათვის რომ სიმართლეს აუწყოს ფერი ჩვენ ყველას ხორობ გადაწყვეტილებების მიხედვით ჩვენ ჯერ გადავწყვეტ და მერე მოქმედებ მერე ვაანალიზებ და ვადგენთ შედეგებს ხშირ შემთხვევაში ეს შედეგები ჩვენ არ გვიწევს და ლოგიკურიც არის იმიტომ რომ სოფელთან ურთიერთობაში მაყოფილი ადამიანი არ შეიძლება იმიტომ რომ შინაგანად გრძნობს ადამიანი რომ სული და ხორცი ერთმანეთს აქ ეკრძვის და აქ ვერ ეკევა ჩვენ რომ ყოფილიყავით ესე ვთქვათ სამოთხურ მდგომარეობაში სული და ხორცი იდეალურ ურთიერთობაში იყო ერთმანეთთან არ უჩნდიდა ერთმანეთს ხელს მაგრამ აქ ახლანდელ დასწრებულ სოფელში ის მიერ დასწრებულ სოფელში ჩვენ ვერ ვიძვით სული და ხორცი ვიძვით აი სული და ხორცი ერთმანეთთან და სწავლობა ღვთისა